Finanțele tehnologiei bizmiunțo de bale companie pusese să facă ambele săcmi în etereșii curat grabă să arăți drăsul aclaps. Tumtă Android este concretul drăsul de sirpte și romunda. Elodotzi aclaps se sirclește mitile ca kiziarat. Fintechi să cartoși săcmi în dilă se irterti rubrica. De bară omnis mizani ce am imartule bebze am pus kiziare. Pata uprom actiuri comunicația ikneba. Imediat am pus arce ronuli banki scan mai ușa aclaps. Pentru mitu prorom centralori banki este se speră oval tusi om să interesăm. Pusin ronuli banki prezidentul bizmuvale obișem strulabilma. Parlamentul opunise să se organizeze schiadă romării sa ambiția cu gana finanțării electronului servisebis Habi Gahtes. Fintechebi, electronului servisebi, da, ceveni perspectiva gauhtet fintechebis Habi. Dia, acesta este zilea în perspectivă lui Sakme, romosața actavisi sa puzueli, sa cartolo, mogher să ne bat zilea. Beuritual s-a zrisit, tu cu aris, șua de repnis, dar regionii shabi, ikneba es logistica, transportireba, energetica, comunicație, vida srulia, logicuri, iar uehle, ciuen condes, canac hadi, gaketebuli, da condes, ambiția, rugauhtet, aseve, finansuri, electronului, servise, visanu, igive, pintake, vis, shabi, regionistuis, amistuis, eronului banki, ahorcieleps, mizan imartul politicas, ciuen arceuli, guac, egret odebuli, hia, midgoma, hia politicis, midgoma. Gomam, tu să zrisit, es niște simas rom, ceni politica, pinte captan mimarteba și digitalizația stan mimarteba și aris, se tocat morgebuli, investore bista, bazrit scoadas cu subiecti, saci roi baze, radganes aris, ahali spero, pirueli, rad niște loani aris, roceni, am spero stava, zub scoadas cu tipis licenzia, zda nevartuas, hoceni, vahorțiele, licenzire bas, rogorț, ghive, electronului banc, ebis, ASV, virtual. Valuri active bis servise bis mimt odeble bis ase bis foaide scoa fintech bis tabazopt usapt comati producte bis gate bis platformas cuen maximal rot stil optro mocle droși șeupna ce sa vami si infrastructura e give digitalizație bis da fintech bis ganuitare bis bis esar is ghia banking is principe bis da nergoare ați azele foaide scoa subiect fintech bis ce sa zleblo bas rogamui enos sa finanțo sector și arse buli monaceme bi da amonaceme bis gamuk ene bit ahali inovațiuri producte bis shetavazos bazars ჩვენ სხვადასხვა programis თვალსაზრისით ქმნით იმ გარემოს რომელშიც ფინტეკები უსაფრთხოდ შეძლებენ თავისი ახალი ინოვაციური პროდუქტების გატესტვას ასევე მინდა თქვა რომ ჩვენი საფინანსო სისტემა საბანკო სისტემა ერთ-ერთი ლიდერია ელექტრონული სერვისების შეთავაზების თვალსაზრისით არა მარტო საქართველოში არამედ რეგიონში და საკმაოდ მაღალ კონკურენტუნარიანი არის თუნდაც აღმოსავლეთ ევროპის სხვა ბევრ საბანკო დაწესებულებასთან შედარებით და ეს არის გარდაუვალი ევოლუცია ჩვენი ბაზრის ამ თვალსაზრისით ჩვენ ფიქრობთ რომ ახლო ეს პერიოდში შევძლებთ უფრო სერიოზული განაცხადის გაკეთებას საქართველოს როგორც ფინტექ ინდუსტრიის ჰაბი ამისთვის ყველა წინაპირობა გვაქვს მათ შორის საუკეთესო ინვესტიციო გარემო, გარემო კონკრეტულად ამ სფეროსთვის, რომელსაც ჩვენ და მთავრობა ერთად ვქმნით, და ასევე მაკროეკონომიკური სტაბილურობა და მშვიდობა ჩვენს ქვეყანაში, რაც ყველაფრის წინაპირობა არის ნებისმიერი კარგი და სწორი განვითარების. ფინტექთან დაკავშირებით ჩვენ საუბარი ჰქონდა და საქმიანი საზოგადოება თვალყურს ადევნებდა რამდენიმე კვირის წინ. Საქართველოს ეროვნული ბანკის დელეგაციის ვიზიტს და მონაწილეობას მსოფლიოს უმსხვილეს ფინტეკ ფორუმზე. Ამას მოყვა პირდაპირი ჩართვაც პარლამენტმა ნოიძისა, რომელიც დღეს ჩვენი სტუმარია და იმედი მაქვს, რომ ის ამ რუბრიკის თანაწამყვანიც იქნება. ბატონი ვარლამი, ეროვნული ბანკის ფინანსური და საზედამხედველო ტექნოლოგიების განვითარების დეპარტამენტის უფროსია, ის შემოგვიერთდება ამ თემაზე და იმედია ერთად შევძლებთ იმას, რომ ფინტექი რეალურად იყოს სიტყვიდან უკვე საქმითაც პრიორიტეტი საქმიანი საზოგადოებისთვისაც. დილამშვიდობისა. დილამშვიდობის, მადლობა მოწვევისთვის, ნებისმიერ მაყურებელს. რას ფიქრობთ ამ ინიციატივაზე, როგორ გაამართლებს და როგორ წაიღებს? ჩემი აზრით ძალიან კარგი ინიციატივა არის და ზოგადად დაკავშირებული არის იმასთან, ეხლა სადვარ ფინტექში და გეზისა იგვაქვს აღებული. Unda ვესაუბროთ ორ ძირითად სეგმენტ, ჩემი აზრით. Პირველი სეგმენტი არის სტარტაპები და ბაზარზე ახალი შემოსვლელები. Ესე იგი, ჩვენი ფინტექის განვითარების სტრატეგიიდან გამომდინარე, მოგახსენებათ, კონკურენცია მაღალია, ეგრეთ წოდებული შემოსვლის ბარიერები საკმაოდ მაღალია და უნდა ვიმუშაოთ იმაზე, რომ მაქსიმალურად სათქველი იმ ინსტრუმენტების შესახებ, რომლებიც გვაქვს, მივიტანოთ სტარტაპებამდე
და ბაზარზე ახალ შემოსვლელებამდე ზოგადად. Ეს არის ერთი მთავარი სეგმენტი ჩემი აზრით, ვისაც ამ რუბრიკის აუდიენცია. საუბრობთ მეორე სეგმენტი არის საბოლოო მომხმარებელი, ეგრეთ წოდებული end user-ი. Მაგრამ სტრატეგია არის ზოგადად არჩევანის და ფოკუსის ხელოვნება ჩვენ შეზღუდული რესურსებიდან გამომდინარე, ჩემი აზრით, კარგი იქნება თუ ფოკუსს მოახდენთ პირველ სეგმენტზე, უფრო მეტად პირველი სეგმენტი განავითარებს მაგალითად ღია ბანკინგს, ღია ფინანსებს და საბოლოო მომხმარებელი სულ არ არის ვალდებული იცოდეს რა არის ღია ბანკინგი. Საბოლოო მომხმარებელი საბოლოო ჯამში დაინტერესებული არის კარგი სერვისით. Da, როდესაც ჩვენ იღია ფინანსური პოლიტიკის კონკრეტული ინსტრუმენტებით სტარტაპებს შევქმნით ისეთ გარემოს, რომ რა შეიძლება მეტი სტარტაპი ჩაერთოს ღია ბანკინგში, რა შეიძლება მეტი მონაწილე მოვიდეს რეგულაციურ სენდბოქსში, რა შეიძლება უფრო კარგი ხარისხიანი ციფრული ბანკის აპლიკანტები მივიღოთ, შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ გარკვეულწილად თვლადი რაღაც KPI-ები ექნება ამ რუბრიკას. თუ ამ კომუნიკაციას დავამყარებთ. Მეორეს მხრივ, ძალიან მნიშვნელოვანია, ვარლამ, ვიცოდეთ მიღმა იმისა, რომ თქვენ ახსენით, რისი ამბიცია გვაქვს, ანუ ჩვენ ერთად უსმენთ საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელს, საუბარია ფინტეკ ჰაბზე. Როგორ შეიძლება ვთარგმნოთ ეს ამბიცია და როგორ შეიძლება მისი რეალურად მიღწევა? Ну, ორი სიტყვით ხშირად მეორებ ხოლმე, მაგრამ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ეს არის ჩვენი აზრით მარათონი და არა სპრინტი და შედგება კონკრეტული ინიციატივებისგან და კონკრეტული საქმეებისგან. Მაგალითისთვის 2023 წლის განმავლობაში ჩვენ გამოუშვით ორი პლატფორმის ახალი ლიცენზია, საკრედიტო საინფორმაციო პლატფორმის, ანუ ორი ახალი სუბიექტი გაჩნდა ფინანსურ ბაზარზე. Ехал Sandbox-ის გავლით მუშაობთ ონლაინ კონვერტაციების სტარტაპების შემოყვანაზე Sandbox-ში. იმიტომ რომ ინდუსტრია არის მზარდი და იმიტომ რომ თვითონ ფინტეკებს უნდათ მასში მონაწილეობა, მაგრამ იყო გარკვეული რეგულაციური გაურკვევლობა, რასაც ზუსტად ამ რეგულაციური Sandbox-ის ადაპტაციის მეშვეობით ვაკეთებთ. Პირველად ქონდა AFC-ის ტექნიკური Sandbox-ი, სადაც პირველ ღია ბანკინგის, სადაც პირველად მონაწილეობდნენ ტელკოს ინდუსტრიის წარმომადგენლები. ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში ნიშნავს იმას, რომ უფრო მეტი სუბიექტი გაჩნდება ამ ახალი ინფრასტრუქტურის მომხმარებელი ახალი მოთამაშების მხრიდან. მაგრამ ამითი არ სრულდება პროცესი. Процеси უნდა გაგარდოდეს ჩემი აზრით განსაკუთრებით ღია სამთავრობო მონაცემების მაქსიმალურად ღიაობის პირობებში და ეხლა რას გულისხმობ ამაში. Მაგალითად ერთ-ერთი შემდეგი ინიციატივა კონკრეტული რომელიც დაგეგმილი გვაქვს არის ეგრეთ წოდებული escrow-ს ლიცენზიის გამოშვება ფინტეკებისთვის ერთხანდელი პრაქტიკით ხოლოდ ბანკები არიან escrow-ს მომსახურებაში ჩართული. ეს საკმაოდ პერსპექტიული ბაზარია უძრავ ქონებას თუ მივაბავ და უძრავ ქონების ინდუსტრიის ზრდას. Მაგრამ ხოლოდ ღია ბანკინგის მონაცემები და არსებული ფინანსური ინფრასტრუქტურა არ არის საკმარისი იმისთვის, რომ თქვათ იგივე escrow-ს ახალმა ფინტეკმა არამარტო რეგულაციური სენდბოქსი გაიაროს, არამედ პრაქტიკაში შეძლოს კაპიტალიზაცია, აუცილებელია სახელმწიფო სერვისების მონაცემების გახსნა. გახსნა მათთვისაც. Да, სახელმწიფო სერვისების მონაცემების გახსნა და ხშირ შემთხვევაში საბოლოო მიზანი ჩვენი არის ღია ფინანსური ეკოსისტემის განვითარება და მიღწევა და ხშირ შემთხვევაში ეს მონაცემები არის ეროვნული ბანკის მანდატის მიღმა. Და შესაბამისად საჭიროებს სხვა სტრუქტურების იმას, რომ რაღაცნაირად ერთ ტალღაზე იყვნენ სახელმწიფო კოორდინირებული იყოს ხედვაც და ყველაფერი სახელმწიფო უწყებების მხრიდან. ამისთვის გვაქვს ესეთი კონკრეტული ინიციატივა მსოფლიო ბანკთან ერთად მუშაობთ ფინტეკის განვითარების სტრატეგიაზე. Და ეს სტრატეგია შემდეგ ესკალირებული იქნება მთავრობის დონეზე და თუ ჩვენ ვიძახით იმას, რომ ჩვენი პრიორიტეტი და განვითარების ფოკუსი არის
ღია რეგულაციებზე დაფუძნებული ფინტექის განვითარება, მაშინ ყველა სახელმწიფო უწყება ეროვნულ ბანკთან ერთად მოწადინებული იყოს, რომ რეალურად ღია ფინანსური ეკოსისტემა შეიქმნას. Ანუ რაღაცნაირად ერთის მხრივ ჩვენ აი ეს რო ვახსენებთ თქვათ ონლაინ კონვერტაციის სუბიექტები შემოვიყვანეთ პლატფორმების შევქმენით, ესენი იქნებიან პირველი სუბიექტები, ვინც ღია ბანკინგში ჩაერთვებიან, არასაბანკოებს გულისხმობ. Და მათ შორის ესქროებისთვის საჭირო იქნება ამ ღია მონაცემების გახსნა. Anu, marto, hiabankin, ce sunt acele biarari, sa cum am zis, realul de capitalizare, ma vahti, nu da sa vă uităm și concurenție, gaizardos. Nu, garbo, ce la da, heli, heli, se bansda, ori, heli, heli. Israț, eronul bankis mandatis cu eșare, vala. Israț, ce se guzli aut cu atrom, eronul bankis ma reguli rebeli, charcio. Anu, es, meore spriu, alba, tamas paralelul regim și gazders. Acra, heduitari, se bitar madgenele. Israț, ce ni-am dat is cueșari, igive hie banking este al sazrisit, cipruli, laris al sazrisit, regulațiuri sandboxi, ce ni maximal urat, stilopt, am instrumente bis, concretul sakmepsi, gada targmanas, concretul sakmepsi, gada targmanas, sabolo, hedva, kidevert halgarme urde biaris, region și fintech hababa, da, șua coridoris, trendze mușaoba, cuernis garet, mare cuernis șignit, tauri hedoari, stro, șemosulis bariere, bi, ahalmo tamașe, bistuis, raceliba, șemcirde, sami instrumente bis, alubit. Mare ce ne hla gada udiuart, hia finanse bis, ecosistemis, genes, hia bankingi, danergiliari, ziritadi servisebi, e hla upurvela parakebit, telcos regulator, mi va se neroa, FC, sentul și pirul telecomis companie, bi, conen, de cu alperies, cmnis, abolugeam și up. Pro met concurenția în finanțul sector și da ghia finanțul ecosistem asta. Ghia finanțul ecosistem este mnișnul obis gazre, va scoasă am tavrăbă uțcă pe bistui sa țimitom ar mnișnul upe tfuladi prognoze biari si mișe sa hebro, da hlobit 1% ani oridan 5% am de da debiti efecti și eleva condes cu acum sunt tlian și de producție, tu ghia finanțul ecosistem a realura da energie cu acanaș. Auțiunt mai interesem sau urspolskin, ithot თავად ციფრულ არტთან დაკავშირებით, რომელიც თქვენ ახსენეთ, ასევე ინიციატივა ინოვაციების ოფისზე და რეგულირების ლაბორატორიაზე, ქისმენ ფორმა. Კი ბატონო, ციფრულ არტთან დაკავშირებით ახლა სტატუსი არის შემდეგი, რომ როგორც იცით, საერთაშორისო ჟიური შეარჩია ტექნოლოგიური კომპანია, ეს ტექნოლოგიური ყველასთვის ცნობილი Ripple, ეს ტექნოლოგიური კომპანია იმუშავებს 4 use case-ზე, რომელსაც წლის განმავლობაში გაუტესტავთ და საბოლოო ჯამში 1 წლის განმავლობაში დაახლოებით 1 წლიდან წელიწად ნახევარამდე დაგვიგროვდება უკვე საკმარისი ინფორმაცია იმისთვის, რომ საბოლოო გადაწყვეტილება მივიღოთ, გადავდივართ თუ არა ციფრულ ლარზე. Ანუ ჩვენ დავასკვნით საბოლოო ჯამში, რომ მხოლოდ თეორიული კვლევა არ არის საკმარისი, აუცილებელია learning by doing. Და იგივე ციფრული ლარი ჩვენი კონცეფციით დაკავშირებული არის სტარტაპ ეკოსისტემის განვითარებასთან. Gonieri contracte, programe, rebadi puli, tokenizația, este termine, amati demistificația, tu mohdeba, sabolonul, care blestuis, este cei lebai os, erterti mizani, am rubricis, rumelsat, ce mi colegi, bi, Nigeria, Hagas, debi, David Bojorișul, da, David Udașul, ia uzgul. Asta e, după, alame banoizem. Da, da, nu sa israt supe mohteba. Mohteba sa vorbim doar cu irași ierta, o mere prometat gavakti urdevit. Da, mohteba am rubrici squash, am o să se erun banctaneta ta oazar moept, madloba, patom arla mi banui, da, smurza ne bistui, se igi erunul banc ispina suri, da, sa zidam hedo o tehnologie, bistam intare bist, departamentul suprosia, da, Robert Mantpa, susta doar cu irași, colegi ptanerta ta supe, gelodebit, am rubrici. Am rubrici de interese. Mulțumesc, mulțumesc, mulțumesc.